ეთერშია გადასარევი ნიუსი და ჩვენ მისი წამყვანები თეა და თეა ვართ. 1+1 უდრის 13-ს. მათემატიკის მეცნიერებაში ფუნდამენტური ცვლილებებია, მაგრამ ამაზე ოდნავ მოგვიანებით. ჯერ კი მოკლედ სხვა გადასარევ ნიუსებზე. თეა, შუქნიშნებს კიდევ ერთი ფერი, ლურჯი დაემატა, რომლის ანთებაც კარფურში წასვლისკენ მიგვითითებს. გავრცელებული ინფორმაციით, ქალაქში ჟირაფით ბას-ლაინზე მოძრაობის უფლება გაიცა. მფრინავი პლედები კარფურში. გაეხვიე, დაიძინე და იფრინე სადაც გინდა. და ახლა მატყობინებენ, რომ შეგვიძლია დაუბრუნდეთ მთავარ ამბავს, რომელსაც ჩვენი რეპორტიორი ავთო მოგვითხრობს. დიახ, თეა, წელს კარფურმა მათემატიკა შეცვალა და თავისი მე-13 იუბილის აღსანიშნავად ერთი ნივთის შეძენისას პლუს ერთ ნივთს ყველა უფასოდ მიიღებს. პირდაპირ გადასარევია. ავთო, ავთო, ავთანდილ. როგორც ჩანს, ავთოსთან კავშირი დავკარგეთ. მგონი უმჯობესია თავად გავიდეთ კარფურში და ადგილზე გავეცნოთ სიტუაციას. გემშვიდობებით, ყოველთვის გადასარევ ნიუსებს გისურვებთ.